შედეგი ასეთია ლიზა ქოქოსაძე, თბილისიდან ანანო ყეინაშვილი გორი. და გოგონებში ერთი ბრინჯაოს მედალი აქვს ახალ ქალაქს. სამმა ქალაქმა დაასრულა უკვე ასპარეზობა, გურჯაანმა დაასრულა 2 ბრინჯაოს მედლით, რუსთავმა 2 ბრინჯაოთი და სენაკმა, ბაღდათმა და ახალ ქალაქმა თითო ბრინჯაოს მედლით. ახლა კი პირველი ფინალი ლიზა ქოქოსაძე, წითელი კუთხე და ლურჯი კუთხე ანანო ყეინაშვილი თბილისი გორი. რეფერი რინგზე ედუარდ მარდანოვი რუსთავი. პირველია შეტევა ლამის უკვე შედეგიანი აღმოჩნდა ქოქოსაძისთვის და მან ედუარდ მარდანოვმა ათულად დაუწყო, დაბრუნდა ანანო ყეინაშვილი, დაწინაურდა შეგვიძლია ასე ვთქვათ ლიზა ქოქოსაძე, აქ კიდევ ერთი სერია რაღაც 6-7 დარტყმისგან და აშკარა უპირატესობა გამოიკვეთა ლიზა ქოქოსაძეს. პირველი რაუნდში დასრულდა ეს ბრძოლა საქართველოს ჩემპიონი გახდა ლიზა ქოქოსაძე თბილისი. მეორე ადგილზე გავიდა ანანო ყეინაშვილი გორი. თბილის გოგონებში 5 ფინალისტი ყავს, თბილისელი იქნება შემდეგი ფინალის მონაწილეც. 51 კილოგრამში სოფო გიგაური შეხვდება მარნეულელ ნარმინ ბაირამოვას, რომელიც არის შავშანდელი ჩემპიონია გოგონებში 17 წლამდე. წითელი კუთხე ლიზა ქოქოსაძე თბილისი. ხოლო სოფო გიგაური გახლავთ ვერცხლის პრიზიორი შავშანდელი პირველობის ახალგაზრდებში 50 კილოგრამში. მარნეულს ეს ერთი წარმომადგენელი ეყოლება ფინალში.